Wingardium Leviosa. Იყვარდ ჰარი პოტერი. ტიპი თავის თავზე ჭუპოვას ეძახის. წარმომიდგენია სილია. და ჩიცდის უყურებთ. თქვენც უყურებთ ომ დეჯერის ბავშვთან ერთად. 1 სექტემბრიდან მსგავსი ფილმები და სერიალები, ასევე საზოგადოებრივი პოლიტიკური გადაცემები შესაძლოა ტელევიზორით ვეღარ ნახოთ. ადამიანის უფლებათა კომიტეტმა კომუნიკაციების კომისიასთან ერთად, აი ის კომისია საჯარო სამსახურებში ყველაზე მაღალანაზღაურებადი დირექტორი რომ ყავს, ბავშვის უფლებათა დაცვის კოდექსის ფარგლებში უსაზღვრო ზოგადი კანონპროექტი შეიმუშავა. ახალი კანონით დარეგულირდება ოკულტიზმის, უხამსი ქმედების, სექსუალური სცენების და სხვა მოქმედებების ამსახველი მასალის ეთერში გაშვება. 1 სექტემბრიდან მაუწყებლებს აეკრძალებათ ბავშვებისთვის საფრთხის შემცველი მასალების გავრცელება. ეს შეიძლება იყოს ფილმი, ანიმაციური ფილმი, კონკრეტული გადაცემა, სერიალები ან ნებისმიერი სხვა მედია პროდუქტი. კანონით გაწერილი პუნქტები იმდენად ზოგადია და ინტერპრეტაციების საშუალებას იძლევა, რომ რთულია ზუსტად თქმა, რა აიკრძალება და რა არა. რეგულაციაში ხვდება უხამსი ქმედება ან და ისეთი ძალადობრივი ან სახიფათო ქმედება, რომლის იმიტირება არასრულ წონისთვის იოლია. ამას შეიძლება დაექვემდებაროს შემცველის დაქალები, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მაღალ რეიტინგული სერიალია და ხშირად ქართულ რეალობასთან პარალელის მიზნით სცენარისტები იმავე ლექსიკას იყენებენ, რომელსაც ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა. საუბარია უხამს ლექსიკაზე, რაც შეიძლება უხამს ქმედებად ჩაითვალოს, ამასთან არასრულწლოვნისთვის იმიტირებაც მარტივია. კანონში ასევე ვკითხულობთ, რომ ოკულტიზმი ან მსგავსი მოვლენის სამსახველი მასალის გაშვებაც არ არის მიზანშეწონილი. ოკულტიზმი მისტიკური მოძღვრება, რომლის მიხედვითაც ბუნებაში არსებობს იდუმალი ზებუნებრივი ძალები, რომლებთანაც ადამიანებს შეუძლიათ დაამყარონ ურთიერთობა მაგიური მოქმედებით, ჯადოსნობით და მსგავსი საშუალებებით. ალბათ თქვენს პირველი ჰარი პოტერი გაგახსენდათ, სად ნახავთ მაგიურ მოქმედებებს თუ არა J.K. Rowling-ის წიგნების ეკრანიზაციაში. მაგალითად, 18 წლამდე არასრულწლოვნებისთვის შეუფერებლად ჩაითვლება სამაუწყებლო პროგრამა, თუ ის შეიცავს იოლად ხელმისაწვდომის საყოფაცხოვრებო იარაღების გამოყენებას და ნანაჯახი და ასე შემდეგ ზიანის მიყენების მიზნით ან კულელობისთვის. ამ კრიტერიუმებში შეიძლება ტომი და ჯერი მოხდეს. არაერთ ეპიზოდში გვინახავს, როგორ მისდევენ ერთმანეთს ტომი და ჯერი სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთით ზიანის მიყენების მიზნით. საგულისხმო, რომ რეგულაცია მხოლოდ ფილმებს ან სერიალებს არ შეეხება. კანონში არ არის დაკონკრეტებული, თუ რომელ პროგრამას შეეხება და რომელს არა. ამიტომ შეიძლება ვარაუდოთ, რომ შეზღუდვა ყველაფერს ეხება, რაც ეკრანზე გადის. მათ შორის სავარაუდოა, რომ საინფორმაციო გამოშვებებიც მოხდება. არავინ დაუობს, რომ კარგია ბავშვებისთვის ჯანსაღი გარემოს შექმნა მათი ჯანსაღი განვითარებისთვის, მაგრამ კანონში არსებული ჩანაწერები, როგორც უკვე ვახსენეთ, იძლევა ფართო ინტერპრეტაციის საშუალებას, რაც აჩენს განცდას, რომ შეიძლება მარეგულირებელმა ერთგვარ ცენზურად აქციოს მის ხელთ არსებული მექანიზმი და ქვეყანაში გამოხატვის თავისუფლებასაც და ემუქროს საფრთხე. 4 ტელეკომპანია და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსი კომუნიკაციების კომისიასა და საქართველოს პარლამენტს მიმართავს გამოაცხადონ მორატორიუმი მაუწყებლობის კანონში ცვლილებების ამოქმედებაზე. ერთოდ მაუწყებლებს არ დაეკისროთ პასუხისმგებლობა მანამ, სანამ საპარლამენტო არჩევნების საბოლოო შედეგები ძალაში არ შევა. მიმართოს ტელეკომპანია ფორმულაც უერთდება.